მთავრობის სხდომა. კახა კალაძის განცხადება. მოგესალმებით ყველას, ვიდრე დავიწყებთ დღის ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე თემას შევეხო, ინფორმაცია მივაწოდო დედაქალაქის მოსახლეობას. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს ბევრი მნიშვნელოვანი პროგრამა სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით. აღნიშნული პროგრამები მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ კიდევ არსებობს ოჯახები, ადამიანები, ვისაც ჭირდება ჩვენი მხრიდან თანადგომა, მხარდაჭერა. დღეს მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია თბილისის მერის ტრანსპლანტაციის პროგრამის ფარგლებში ღვიძლისა და ძვლის ტვინის ღეროვანი უჯრედების გადანერგვა, რა თქმა უნდა, წელსაც ფინანსდება. ღეროვანი უჯრედების ტრანსპლანტაციის შემთხვევაში ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახური გადანერგვის წინაკვლევებს მაღალ დოზირებულ ქიმიოთერაპიას, სამი სახის ტრანსპლანტაციას, არის აუტოლოგიური, ალოგენური, ჰაპლოიდენტური გადანერგვის წინა და შემდგომი პერიოდის მართვას აფინანსებს სრულად. თბილისის მერია ერთი პაციენტის დასაფინანსებლად 10.000-დან 235.000 ლარამდე გამოყოფს. 2024 წელს ჩვენ 101 შემთხვევა დავაფინანსეთ, რისთვისაც საქართველოსა და უცხოეთის კლინიკებში დაახლოებით 7.5 მილიონი ლარი დაიხარჯა. ჩვენ გასულ წელს დავიწყეთ ასევე ახალი პროგრამის განხორციელება, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. გასულ წელს საქართველოში ღეროვანი უჯრედების დონორთა რეესტრის შექმნის მიზნით ადამიანური ლეიკოციტის ანტიგენის HLA განსაზღვრისთვის საჭირო კვლევების დაფინანსება დაიწყო. აღნიშნული კვლევა 133 მოხალისედ დარეგისტრირებულ და პოტენციურ დონორს დაუფინანსდა. რაც შეეხება ღვიძლის გადანერგვას, აღნიშნული საჭიროების შემთხვევაში დღეისთვის პროგრამით გათვალისწინებული დაფინანსება ხდება სრულად და ერთი მოქალაქისთვის 120.000 ლარი გამოიყოფა. პროგრამის დაწყებიდან 2018 წლიდან დღემდე საქართველოში ღვიძლის გადანერგვის 50 შემთხვევა დაფინანსდა, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. აღნიშნული პროგრამის განხორციელების შედეგად ათეულობით ადამიანის სიცოცხლის გახანგრძლივება და შენარჩუნება გახდა შესაძლებელი. კიდევ ერთხელ მინდა ამ ადამიანებს ჯანმრთელობა უსურვო და ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს გარკვეული საჭიროებები, მუნიციპალიტეტი ყოველთვის მზად არის გვერდით დაგიდგეთ, დაგეხმაროთ, მოვახდინოთ დაფინანსება, ისარგებლოთ იმ პროგრამებით, რომელიც იქნა ჩვენი მხრიდან დანერგილი. რაც შეეხება ზოგადად ტრანსპლანტაციის პროგრამას, 2025 წლის ბიუჯეტში 10 მილიონ ლარამდე არის განსაზღვრული. პირველ რიგში მინდა ყველას ჯანმრთელობა უსურვო, რა თქმა უნდა, თუმცა საჭიროების შემთხვევაში მუნიციპალიტეტი მაქსიმალურად გვერდით დაგიდგებათ იმ ოჯახებს და იმ ადამიანებს, ვისაც გარკვეული საჭიროებები აქვთ. რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ბიუჯეტში ასახულია, ბევრი მნიშვნელოვანი სამუშაოები იქნება ჩატარებული წელს დედაქალაქის მასშტაბით სხვადასხვა რაიონებში, უბნებში. დღეს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახური კიდევ ერთი პროექტის განხორციელებას იწყებს. კონკრეტულად ეს არის ისნის რაიონში დაიგეგმა აწყურის ქუჩის სრული რეაბილიტაცია და განახლება. აღნიშნული ქუჩის ინფრასტრუქტურა საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია, მოძველებული და ამორტიზირებული მიწისქვეშა საინჟინრო კომუნიკაციების გამო გზის საფარი ძალიან დაზიანებულია, გადაადგილება ჭირს ავტომობილებით, რაც იწვევს შეფერხებას, დისკომფორტს, უქმნის ადგილობრივ მოსახლეობას და მივიღეთ გადაწყვეტილება დაგვეწყო აღნიშნული ქუჩის განახლება, რეაბილიტაცია, მოწესრიგება. გასულ წლებში ლეხკანჩისკის ქუჩის რეაბილიტაციის ფარგლებში აწყურის ქუჩის მცირე ნაწილი მოწესრიგდა, თუმცა მთლიანად ქუჩა სარეაბილიტაციოა და პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი, ეს არის მიწისქვეშა კომუნიკაციები.
ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები აწყურის ქუჩაზე, ლეხ კაჩინსკის ქუჩიდან ვაჟა ჩაჩავას ქუჩამდე აქცებულ საგზაო მონაკვეთში განხორციელდება. პირველ ეტაპზე კომპანია Georgian Water Power-ი წყალმომარაგებისა და წყალიანების ცენტრალურ ქსელებს შეცვლის, ასევე განახლდება გაზმომარაგების ქსელი. მომდევნო ეტაპზე დაიწყება სანიაღვრე ქსელის მოწყობა და შესაბამისი საგზაო სამუშაოები. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ელექტროგადამცემი ფაზები, რომელიც დღეს აერში არის და ბოძებზე არის გადაჭიმული ყველაფერი მიწის ქვემოთ, შესაბამის მოწყობილ კაბელ-არხებში იქნება განთავსებული, მოეწყობა ახალი განათების ბოძები თავისი ლედსანათებით, რაც შეეხება გზის სავალ ნაწილს, რა თქმა უნდა, ახალი ასფალტის საფარი დაიგება, დაიხაზება ზებრაგადასასვლელები, საპარკინგო სივრცეები მოეწყობა და რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა ადაპტირებული იქნება ასევე შიშუმ პირთათვის. სამუშაოები 14 თებერვალს 23 საათის შემდეგ დაიწყება და მიმდინარე წლის ზაფხულის ბოლომდე დასრულდება. პროექტის განხორციელებისთვის 5 მილიონი არის გათვალისწინებული ბიუჯეტში. რა თქმა უნდა, ასეთი პროექტების განხორციელება მნიშვნელოვანია, ჩვენ საკმაოდ მძიმე მდგომარეობა გვაქვს მიწისქვეშა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტი ხედავთ თქვენ ბოლო წლების განმავლობაში რამდენი კარგი პროექტი და მნიშვნელოვანი პროექტი იქნა განხორციელებული და რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ ამ დამოკიდებულებას, რომ დედაქალაქის ქუჩები იყოს მოწესრიგებული, განახლებული იყოს მიწისქვეშა საინჟინრო კომუნიკაციები, რომელიც არის სამწუხაროდ მძიმე მდგომარეობაში და მთლიანად ქსელები იყოს განახლებული. მინდა ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია სამგორის რაიონში, ბესარიონ ჭიჭინაძის ქუჩა ნომერ 12-ში UEFA-ს სტანდარტების შესაბამისი ხელოვნურ-საფარიანი სპორტული მოედანი მოეწყობა. პროექტის ფარგლებში სტადიონის ერთ მხარეს განთავსდება ტრიბუნა, რომელიც 146 მაყურებელზე იქნება გათვლილი. ასევე ადგილები გათვალისწინებული იქნება შიშუმ პირთათვის, აღნიშნულ ტერიტორიაზე მოეწყობა გასახდელი და აღიჭურება შესაბამისი ინვენტარით, ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნა იყო აღნიშნული პროექტის განხორციელება, უამრავი ახალგაზრდა არის დაკავებული სპორტით, დაკავებული ფეხბურთით და რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ახალგაზრდების წახალისება ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია. ჩვენ ბევრი ასეთი პროექტი განვახორციელებთ დედაქალაქში, სხვადასხვა უბნებში, რაიონებში. ფეხბურთის ფედერაციას აქვს საკმაოდ საინტერესო პროგრამა, რომელიც UEFA-ს გრანტებით ხორციელდება. რაც შეეხება ამ კონკრეტულ პროექტს ჭიჭინაძის ქუჩაზე, განახორციელებს სამგორის რაიონის გამგეობა 3 მილიონზე ცოტა მეტი დაიხარჯება აღნიშნული სამუშაოების წარმოებისთვის. 2026 წლის ბოლოსთვის უნდა დამთავრდეს აღნიშნული სტადიონი. და ბოლოს მინდა გაცნობოთ, რომ თბილისის მერია განაგრძობს პროგრამას სპორტი უფროსი თაობისთვის, რომლის განხორციელებად ჩვენ 2022 წელს დავიწყეთ, ჩვენი საარჩევნო დაპირება იყო და ვაძლევთ შესაძლებლობას 60 წლის და 60 წლის ზემოთ მქონე ადამიანებს გამოიყენოს მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული სხვადასხვა სპორტული ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ყოველგვარი გადასახადების გარეშე, საცურაო აუზები, რა თქმა უნდა, ფიტნეს დარბაზები. 2500-მდე მოქალაქე არის დღეს მდგომარეობით ჩართული აღნიშნულ პროგრამაში, როგორც მუნიციპალური, ასევე სხვა კერძო ინფრასტრუქტურებიც გვყავს ჩართული. პროგრამის აქტუალობიდან გამომდინარე, ასევე გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით თბილისის მერის ინიციატივით პროგრამა პერიოდულად გართულდება, უფრო მეტი ინფრასტრუქტურა შემოგყავს აღნიშნულ პროგრამაში, როგორც კერძო, ასევე საჯარო სამართლის იურიდიული პირები, სპორტული ორგანიზაციები ერთვებიან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამჯერად მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ აღნიშნულ პროგრამას შემოუერთდა შპს ასპრია ჯგუფი, 2 სპორტული ობიექტით და შპს Power Maxi, ერთი ობიექტით, ისინი თბილისის მერიასთან პარტნიორობის ფარგლებში შესაბამისი ასაკის მქონე მოქალაქეთა მომსახურებას, რა თქმა უნდა, შეძლებენ ყოველგვარი გადასახადების გარეშე. თქვენ იცით, რომ გამოყოფილი არის კონკრეტული დროები, რომლის
რომლის გამოყენებაც შეუძლიათ 60 წლის ზემოთ ადამიანებს ყოველგვარი გადასახადების გარეშე შესაძლებელია ისარგებლონ ამ ინფრასტრუქტურებით. რაც შეეხება იმ ობიექტებს, სადაც აღნიშნული პროგრამა ფუნქციონირებს, ეს არის გლდანი ნაწილადების კომპლექსური სპორტული ცენტრი, ორი ობიექტი არის. დიდი დიღმის მრავალფუნქციური სპორტული ცენტრი, მრავალფუნქციური საზოგადოებრივი ცენტრი, სასათიანის ქუჩის ფილიალი და არენა და აღნიშნული ცვლილებების შედეგად შესაძლებელია პროგრამის მომხმარებელთა ზრდა დაახლოებით დამატებით 1000-მდე ბენეფიციარს შეუძლია ისარგებლოს ამ ინფრასტრუქტურით, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ყველას ჯანმრთელობა გისურვოთ და ჩვენი მხრიდან იცოდეთ, რომ იქნება ყოველთვის თანადგომა, მხარდაჭერა. ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან კარგი პროექტები, რომელიც განხორციელების სხვადასხვა ეტაპზეა, სხვადასხვა რაიონებში, მხედველობაში მაქვს სპორტული სივრცეები, მულტიფუნქციური ცენტრები, რომლებიც, რა თქმა უნდა, სამუშაოები წელს დამთავრდება. გვაქვს ასევე კონკრეტულ სივრცეებში არეალების მოწესრიგება და დაპროექტების რეჟიმში არის. ამას ცოტა მოგვიანებით დეტალურად მოგასწრით ინფორმაციას. ხოლო რაც შეეხება აღნიშნულ პროგრამას 2022 წლიდან წარმატებით მუშაობს. ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სურვილი ჩაერთოს და ჩვენი მხრიდან ყველანაირად იქნება ხელშეწყობა და თანადგომა. ეს იყო რის თქმაც მინდოდა.